ეს სტუმრობა ძალიან მხიარული და მუსიკალური გამოვა მეგობრებო, რადგან დღეს ჩვენს გადაცემაში მოემგზავრა ჯგუფი მგზავრები. აპლოდისმენტები ჩერეგებო. დედა, ის უნდა ვთქვა, როგორ ყოველთვის რომ ამბობ, როგორ მიხარია ხოლმე თქვენი სტუმრობა? აუ, ეს არ მიხარია, შენ ნახე. როგორ ახართ? კარგად. ბიჭებო. კარგად, შე როგორ? კარგად. მადლობა რომ მოხვედით დღეს ჩვენთან სტუმრად, გადაცემაში დარწმუნებული ვარ, როგორც ყოველთვის კარგი გამოვა. იმედი მაქვს. თუმცა უნდა დავიწყოთ სიახლით საუბარი. კი. გილოცავთ რიგით მერვე ალბომი გამოუშვით. კომასია. მადლობა, მადლობა. ძალიან მაგარია. ესე იგი, ალბომის სახელია მრუდწრიული მოხაზულობის მზიდი სივრცული კონსტრუქცია, ხო? რა თქმა უნდა, პოესია. კი, გვინდა რაღაც მარტივი დაგვერთ. ხო, ხო, იმიტომ რომ კამერა ამას ნიშნავს რეალურად მართლა და ანუ გავშალეთ და ზუსტად ესე გამოვიდა. აუ, სახელი ცუდამ დენი ვიფიქრე. ხო, და კამერა ეხა ფერს გაუჭirdება, რომ თქვას. კაი, ეს მარტივია, ესე იგი, მრუდწრიული მოხაზულობის მზიდი სივრცული კონსტრუქცია მერვე ალბომის სახელი და რაღაცნაირად ესე კამერა. კამერა ქვია ალბომს, ხო? კი. ანუ მარტივენაზე რომ ვთქვა, კამერა, ანუ შეკარით უკვე ალბომი, ხო? შეკარი, შეკარი რა, რაღაცნაირად. რატომ კამერა? აი, არ ვიცი. აი, ხუთი წელი ვაკეთებთ ამ ალბომს და ძაა გაგვაწვალა ძალიან. აი, ვეჭიდეთ, ვეჭიდავეთ, აქედან მიუდექით, იქიდან მიუდექით, ვეხვეწეთ, ხოდა? ხოდა, ჩვენ გვიდოდა დაგვერქმიათ მეცხრე ბლოკი. გახსოვთ მეცხრე ბლოკი? მეცხრე ბლოკი, თუმცა გაითიშებოდა, მე გაითიშებოდა. რატომ გაითიშვის შეგვეში? ხო, და არ გვინდა მეცხრე ბლოკი, არ გვინდა. ხოდა, მეცხრე ბლოკი, იმიტომ გვინდოდა, რომ ეს ალბომი არის ჩვენ ბავშვობაზე. აჰა. და ყველა ჩვენი ბავშვობის ემოციები და ეს რაღაცეები ჩავდეთ ყველა სიმღერა, ანუ 10 ისტორია ჩვენი ბავშვობიდან და ბავშვობა იყო ჩვენი მეცხრე ბლოკი, ეგრე არის, ხო? ანუ თუ მეცხრე ბლოკი მუშაობდა, ჩვენც კარხასიაძე ვიყავით და თუ მეცხრე ბლოკი არ მუშაობდა, მუშაობდა, მაშინ იყავით ცუცხასი. ხო, მაგრამ მე მაინც ძალიან გადავწყვიტეთ, რომ მაგრამ ეს ისეთი კამერაა, რომ ყველას კარგა ხასიათზე კარგა ხო და კი და რაღაცა კამერა მე ვიფიქრეთ, რომ რაღაც ისეთი სიტყვაა თვითონ, რომ რაღაცნაირი თბილი ბიწზე გადიხართ ისე ბიწზე კამერა ნახე, მე ვიცი ჯგუფები თქვენ ეხა კარგად ღერით და კამერა კარგია და ჯგუფები ვიცი მათ ალბომს უნდა ერქვას კმარა, მაგრამ აშვებიან, არა, არა, რაღაც აქმევენ ახალ და ახალ სახელებს, მაგრამ კმარა, პარ ქვეყო ხალხი ვართ ჩვენც, ასე ერთი ალბომი ხალხო უნდა მიუძღოს ამ ჯგუფებს, მაგრამ ნუ არ ვაკეთებ ხო. ესე იგი კამერა, რიგით მერვე ალბომი. კი. ხო, ანუ მალე ესე იგი ისე მიდიხართ ისეთი ტემპებით, რომ ჯგუფში წევრების რაოდენობას გადაასწრებს ალბომების რაოდენობა მალე. ხოდა შორის პირველი შემთხვევაა, როცა გადაასწრო. გადაასწრო? ამჯერად. შვიდნი ხართ ახლა? ეს შვიდნი რაც იცით და რაც არ იცით. რაც არ იცით, ისეთია, რა ქვია. ეხა მითხარით, როგორც ვიცი, ძალიან ბევრი რაღაც გეგმა გაქვთ. კიდევ ეს ალბომის ამბავი გასაგებია და ძალიან კარგია, მაგრამ რაღაც მოგზაურობას აპირებთ, ხო? გასტროლები გაქვთ ეგრეთ წერო. 8 მარტს უკრავთ თბილისში თეატრში სოლო კონცერტს. გელოდებით ყველას. 8 მარტს უკრავთ თბილისში, შემდეგ მივდივართ 14 მარტს მივფრინავთ უკვე უკრავთ თელავივში, მერე უკრავთ ლიმასოლში, კვიპროსზე, მერე უკრავთ ბელგრადში, მერე უკრავთ მონტენეგროში. მერე ვუკრავთ პარიზში და ბოლოს ვამთავრებთ სტამბულში. ვაა, როგორი ტურნეა, კაცო. ნუ მოვიდა წავიცი პარიზში, მაგრამ. სიმეერე წარმატებას გისურვებ, დარწმუნებული ვარ, ძალიან კარგად ჩაერვის, რა თქმა უნდა. გაივსება ყველგან, ყველა დარბაზზე, სადაც ჩახვალთ აუცილებლად. სხვადასხვა ხარ ხალხს რომ ძალიან უყვარხართ, ეგ ხომ ვიცით, მაგრამ ბიჭო, ძალიან ყვარები ხართ რა და საიდან დავასკვენ? ამას წინ ესე ორი მძღოლი კამათობდა. გზავრების გულისთვის დაწყვიტეს ერთმანეთი რა და მივხვდი რომ მეთქი როგორ ყარებია ბიჭებითო რა. ძალიან კარგია. მადლობა მინდა გადაგიხატო. ჩემო მეგობრებო, კარგო ადამიანებო, ნიჭიერებო. მოსვლისთვის ესე იგი ძალიან ბევრ სიმღერას ქმნით, ძალიან ბევრ ალბომს უშვებთ. ხო და ესე ჯგუფი მგზავრები კი ხართ, მაგრამ ჯერ გაჩერებას არაპირებთ ვერ როგორ რა. ჯერჯერობით არა. ჯერ პატარები ვართ. ჯერ პატარები ხარ და? პატარები ვართ, ჯერ. პატარა ბიჭები. მრავალი წელი არ გაჩერებული ყავით. ჩემო კარგო ადამიანებო და გთხოვთ ახლა ერთი სიმღერა ჩვენთან გადაცემაში რომ შეასრულოთ და დარწმუნებული ვარ ელის მაყურებელი. სიმღერას ქვია ომოდა მოდა, ეს არის ყველაზე მხიარული ჩვენი ალბომიდან. ახალი ალბომიდან. ახალი ალბომიდან, სულ ახალი სიმცხალი. სიმცხალი. ანუ პრემიერასთან გვაქვს. პრემიერასთან გვაქვს საქმე. ვაჰ, პრემიერები მიყვარს, მაშინ მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე და გიტოვებ ჯგუფ მგზავრებს ახალი სიმღერი.